2-91-01-01. რეალური აქცენტები ია დანელიასთან ერთად. მოგესალმებით, რეალური აქცენტები ია დანელიასთან ერთად. კვლავ დაპირების სამეფო ბატონ დავით გალეგაშვილს მასპინძლობს. ბატონი დავითი არის ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, ეკონომისტი, დიდი მეცნიერი, მაგრამ მისი დღევანდელი გადაცემა აბსოლუტურად არ უკავშირდება ეკონომიკას, არ უკავშირდება არც გეოპოლიტიკას. ბატონმა დავითმა გამოცა უსაინტერესო ესი წიგნი, შოთა რუსთაველის საიდუმლო ვინაობა. მე თქვენ დაგანახეთ ეს წიგნი სწორედ გასულ გადაცემაში და გასულმა გადაცემამ დაიმსახურა ყველა რეკორდი მოხსნა 300,000 ნახვა აქვს მარტო და რაღაც 100,000-ზე მეტი მე მგონი გაზიარება. უამრავმა ადამიანმა დარეკა, ბატონ დავით დარეკეს აგრეთვე წიგნის მეორე გამოცემის მოთხოვნით, იმიტომ რომ ეს წიგნი არ იყიდება არც ერთ მაღაზიაში და არის უამრავი ადამიანი, რომელსაც უნდა წიგნის წაკითხვა. ასე რომ მე მგონი ამ საკითხს ჩვენ მოვაგვარებთ და დიდი მადლობა ამ გამოხმაურებისთვის. ჩვენ შოთა რუსთაველზე საუბარს ვაგრძელებთ, წინა გადაცემის ჩვენი მაყურებელი ვინც იყო, სწორედ იმდენი კითხვა მოგწერეს, იმდენი და დღესაც მე თქვენს კითხვებს აი აქვე გავცემ ეთერში პასუხს. დრო არ დავუკარგოთ ბატონ დავით და დავიწყოთ. ჩვენ ვიცით რომ შოთა რუსთაველს ქვია შოთა, თუმცა ბევრი მეცნიერი ამას დიდი ეჭვის ქვეშ აყენებს. რა დოკუმენტებზე დაყრდნობით ვამბობთ რომ რუსთაველს ქვია შოთა? გამარჯობა ქალბატონოია. ყველას მივესალმები, ვინც გვისმენს. თემა ძალიან დიდია. ბევრი კითხვები მოვიდა მართლაც, ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ რომ უპასუხოთ. სახელი შოთა თითქმის ყველა საუკუნეში მოიხსენიება როგორც ვეფხისტყაოსნის ავტორი. მე დავასახელებ მაინც რამოდენიმეს რომ დოკუმენტურად დავამტკიცოთ ავტორის სახელი. მე-15 საუკუნეში სერაპიონ სოკრატის ძემ, ვინც როსტომიანი გალექსა, მან დაასახელა რომ ეს არის შოთა. მე-16 საუკუნეში პირველი სწორედ მითითება დოკუმენტი არის სწორედ ამ საუკუნეში. სერაპიონ სოკრატის ძე იყო ასეთი გამლექსავი. შემდეგ მე-16 საუკუნეში იყო თარგმნელი, ვინც იოსებ ზილიხანიანი ასეთი ნაწარმოები მისი ძველი ვერსია თარგმნა. მე-17 საუკუნეში იყო ქაიხოსრო, რომელმაც ომანიანი დაწერა. ეს ცნობილი ნაწარმოებებია, ასე რომ ვთქვათ, ასე რომ ყველა მიცის ვინც აგეოგრაფიით დაკავებული ძველი ქართული შეხება ქონდა ქართულ ენასთან და ლიტერატურასთან, ეს მოიხსენებათ. იქაც შოთა მოიხსენიება, როგორც ავტორი ვეფხისტყაოსანისა. მე-17 საუკუნე ყველაზე მდიდარია მეფეები, როგორც იყო თეიმურას პირველი, არჩილი, ისინი უძღვნიან კიდეც ლექსებს და მაგალითად მეფე თეიმურას პირველი ასე მოიხსენიებს, ესენი შოთა რუსთველმა შეამკო. არის მამუკამ მდივანი მე-17 საუკუნეში, შოთამ გალექსა, ტარიას და ავთანდილის ქებაი. ნოდარ ფარსადანისზე, შოთას აქებდინ, არჩილ მეფე, შოთას რადვერ წაბაძესა, ანუ ბევრი მაცადაო, რომ შოთას ნაირი ლექსი დაეწერა, მაგრამ წაბაძელებმა ვერ არ გამოუვიდათო. აი ეს მასალები თითქმის უეჭველად ადასტურებს, რომ ვეფხისტყაოსნის ავტორი. ანუ რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ხო, უამრავი ავტორია, რომელსაც ეჭვი არ ეპარება, რომ შოთა ქვია სწორედ რუსთაველს. მე-15, მე-16, მე-17 საუკუნეებში. მე ხლა აღარ შევიხები მე-18, მე-19 და მე-20-ს. მე ვთქვი ყველაზე ადრეულ პერიოდში სხვადასხვა ადამიანები, რომ მას მოიხსენებენ როგორც შოთას. კი ბატონო. ეს არის პასუხი პირველ კითხვაზე. ეხლა მეორე პასუხი. რა ვიცით რომ ეს კაცი გარდა იმისა რომ არის რუსთველი და თვითონვე ამბობს ამას, მე რუსთველი ხელობითა ვიქცევ საქმესა ამად არის ვისმორჩილებს ჯარის პათამისთვის ხელობისთვის მკვდარი. მაგრამ კიდევ სად და რომელი ისტორიული წყაროები გაძლევთ იმის თქმის საფუძველს რომ ეს კაცი არის რუსთველი? რუსთველს რაც შეეხება, თქვენ ახლა ვეფხისტყაოსნის შესავალი ახსენეთ, მე ასე ვიტყოდი. ვეფხისტყაოსნის შესავალში და მის პროლოგში და ეპილოგში არის ჩამატებული სტროფები. მაგალითად, აი პაულე ინგოროყო ამბობს, რომ 32 სტროფი, რომელიც შესავალია ვეფხისტყაოსანისა, 32-დან მხოლოდ 15 ეკუთვნის შოთა რუსთაველს, 17 ჩამატებულია. მაგალითად, ავსაკაცსა, ავი სიტყვა ურჩევნია სულსა გულსა, ეს შოთა სიტყვები არაა. ეს ჩამატებულია ინტერპოლაცია, ინტერპოლატორმა ეს ჩაამატა და ამავკაცში მან შოთა რუსთაველი მოიაზრა სამწუხაროდ.
ეს შესავალი მოიცავს უკვე ქიშპს. ნაწილი შოტას ეწინააღმდეგება, ნაწილი შოტას იცავს, ნაწილის ნეიტრალურია. აი შესავალში ასე გვემბრძანეთ, ეს უნდა იყოს ჩანამატი. სხვა ჩამატებელი მე-13 ან მე-14 საუკუნისა რუსთველად მოიხსენიებს ზუსტად იმავე პოემის ავტორს, რომელშიც მან სტროფი ჩაამატა. ასევე არის დავჯერ რუსთველმან გავლექსე, მე რუსთველი ხელობითად თქვენ რომ თქვით ამ საქმეს ვიქმო. პოეტის დასასრულში არის ასეთი სტროფი, რომელიც ასევე ჩანამატია, სხვა თქვა. ამირან დარე ჯანიზე მოსეს უქია ხონელსა, აბდულ მესია შავთელსა, ლექსი მასუქეს რომელსა, დილარგეთ სარგის მოგველსა, მასენა დაუშრობელსა, ტარიელ მისა რუსთველსა, მისთვის ცრემლ შეუშრობელსა. ჩვენ თვითონ პოემა გვეუბნება და სხვა ჩამატებლების ენით, რომ ეს დაწერა რუსთველმა. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ფრესკა. მოდით ახლა ვთხოვოთ ჩვენს პროდიუსერებს, რომ პირველი სლაიდი დადონ ეკრანზე და გავადიდოთ. ეს არის ფრესკა, რომელსაც მე მარცხნივ და მარჯვნივ უკვე ხედრულით მივაწერე ის რა ტექსტის წერია თვითონ ფრესკაზე. ამისა დამხატავსა შოთას შეუნდნეს ღმერთმან. ამინ. ეს ერთიანი წინადადება, რომელიც შოთა რუსთაველის ფრესკის ზემოდან არის დაწერილი და არ წყდება. მე კი მარცხნივ მარჯვნივ მიწერია, რომ ანუ სავარაუდოა, რომ მან დაუკვეთა მხატვარს სწორედ ამ ფრესკის შესრულება. სავარაუდოა, რომ მან დაუკვეთა. და შემდეგ უკვე, აი, რასაც თქვენ ხედავთ ფრესკაზე, შოთას მარცხენა მხარეს, ჩვენგან მარცხენა მხარეს წერია რუ და მარჯვენა მხარეს სთვ და მერელი რუსთველი. ეს რას ნიშნავს? ესე იგი, შენდობის ხსენება ხდება სახელით. ანუ სახელი უნდა ჩვენც ახლა ქრისტიანები ვარ და სახელით მომიხსენიებთ და არა გვარეთ ამ შემთხვევაში ან ზეწოდებით და შემდეგ უკვე სურათს მიწერილია შოთამ უნდა მოიხსენიოს, ვინც ამას წაიკითხავს და ქვემოთ კიდევ იმ პიროვნებასთან, ვინც გამოსახულია ფრესკაზე უკვე რუსთაველი წერია. ეს ერთი და იგივე პიროვნებას მიეძღვნება. ამ შემთხვევაში შოთა და რუსთაველი უკვე ერთად ფიქსირდება. ეს პერიოდი, როდესაც ეს ფრესკა იხატებოდა, სწორედ რომ იმ დროს შეესაბამება, ეს არის მე-13 საუკუნის პირველი ნახევარი. დაახლოებით ეს უნდა ხდებოდეს 1245-50 წლებში, როდესაც შოთა მისი დავალებით გაგზავნილ ანტონ ალავერდელს სთხოვს, რომ ეს ფრესკა მოახატვინოს და ასევე აღაპთა წიგნში, მოსახსენებელში ჩააწერინოს თავისი თავი. ეს ანტონ ალავერდელი აღაპთა წიგნშიც იხსენიება როგორც რუსთველი. როგორც შოთა. იქ უკვე რუსთველი აღარ არის. ეხლა ნუ რასაკურლა სახელით უნდა მოიხსენიოს აღაპთა წიგნში. ეხლა ჩვენ ვიგეთ ანტონ ალავერდელი რატომ არის გაგზავნილი? იმიტომ რომ ალავერდი ეს არის ალავერდის ეპისკოპოსი, პირველი ეპისკოპოსია კახეთ ჰერეთის მხარეში. ეხლა წარმოვიდგინოთ დღევანდელი კახეთი და ამას კიდევ ის ტერიტორია, რომელიც აზერბაიჯანის სახელმწიფოშია აღმოჩენილი 100 წლის წინანდელი მოვლენების გამო. და ჰერეთის მთავარი ერისთავი ამ შემთხვევაში შოთაა. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, რომ ის სამეფო გვარების შეერთების შედეგად არის მისი საგვარეულო წარმოშობილი ფარნავაზიანებისა და ბაგრატიონებისა. ოღონდ ეს მაინც ვერსია ის უფრო მეტად ბაგრატიონებში უნდა ჩავთვალოთ და ეს მოყოლილი გვაქვს. ბატონ დავით, აქვე აღარ მახსოვს რა ერქვა ჩვენს სმენელს, მაგრამ მოგწერა წინა გადაცემაში, რომ მის დედას ქვია იაო და თქვენ ეს კარგად იცით და რატომ არ ახსენეთო. აი ამის შესახებ თუ შეიძლება, აი დღესაც გვისმენს ეს ბატონი და ეს ძალიან საინტერესო მოსაზრებაა. შეიძლება ასეც იყო. ამ შემთხვევაში მე აღნიშნავ დაუშვათ რა შეიძლება იყოს ვარაუდი და რა შეიძლება იყოს უკვე დოკუმენტებით დამტკიცებული. ჩვენ ახლა გადაცემაზე ისევ საუბრობთ, რაც დოკუმენტები გვაძლევს საშუალებას. ძალიან საინტერესოა იმ ფრესკა, რომელიც გამოსახულია ბორჯომთან ახლოს, იქ შეიძლება მართლაც შოთა იყოს და დედამისი იყოს გამოსახული, ასახული ამ კედელზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ვარაუდად შეიძლება ჩავთვალოთ რა, იქ რუსთველი არწერია, მაგრამ შეიძლება იყოს კიდეც, ახლა ეს ჩვენთვის თავარი არა. ასე რომ ვეთანხმებით ადამიანს, ვინც გამოგვეხმაურა, მეც ასე მგონია, მაგრამ მგონია ერთია და დოკუმენტები მეორეა. ჩვენ დოკუმენტებზე ვსაუბრობთ. დოკუმენტების შესაბამისი არ არსებობს. რატომ გააგზავნა, რატომ თვლით, რომ შეიძლება გაგზავნილი იყოს ანტონ ალავერდელი, თქვათ შოთა რუსთაველის მიერ, ვინც იყო ჰერეთის ერისთავი, რომელიც იყო მეჭუჭლეთ ხუსესი ზუსტად იმ პერიოდში. იმიტომ რომ ჯვრის მონასტერში ეს პრაქტიკა მიღებული ყოფილა. მაგალითად ცოტნე დადიანმა იქ გააგზავნა გრიგოლ დრანდელი. გრიგოლ დრანდელი ეპისკოპოსია დრანდისა,
და ის ექვემდებარებოდა იმ საერისთავოს, რომელსაც განაგებდა ცოტნე. და ფრესკებზე სხვათა შორის, სადაც შოთაა გამოსახული, ეს არის სვეტი, რომელიც ტაძრის შუა ნაწილშია აღმართული. 4 მხარე აქვს, რა თქმა უნდა, სვეტს. ერთ მხარეს არის გამოსახული შოთა რუსთაველი, მეორე მხარეს მისგან მარცხნივ გამოსახულია ეს დრანდელი, გრიგოლ დრანდელი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ამ დღევანდელი ან შემდეგ გადაცემისთვის. ეს უნდა ჩვენ ავსახოთ, რა კავშირი ჰქონდა ცოტნეს და შოთა რუსთაველს. ეს იმის ერთ-ერთი ირიბი დადასტურება არის, არა პირდაპირ ცნობა. ხოლო დარჩენილი 2 მხარე ამ სვეტისა, ხო 4 მხარე გააჩნია სვეტს, იქ ფრესკები არ შემორჩენილა. აი სწორედ ერთ-ერთზე, რომელიც არაა შემორჩენილი, უნდა ყოფილიყო ანტონ ალავერდელის ფრესკა, ვინც გააგზავნა შოთამ და მეოთხე მხარეს უნდა ყოფილიყო უკვე ცოტნე დადიანის ფრესკა, რომელმაც გააგზავნა გრიგოლ დრანდელი. ჩვენ შემოგვჭა გრიგოლ დრანდელის და შოთა რუსთაველის ფრესკები. ის ორი წაშლილი არის და აქამდე არ მოსულა. ესეც ვარაუდი ამ შემთხვევაში და ახლა ამ ვარაუდს ამ წუთას არ გავყვები. ასევე მაგალითად შერგილი ცოტნეს მამამ გააგზავნა იქ ეგნატე ხობელი, ისიც ხობი იყო ცენტრი დადიანების საგვარეულოსი და იქ ხობელი ეპისკოპოსი გააგზავნა, ვინ ჩანაწერები გააკეთა. საინტერესო რა არის? რატომ ანტონ ალავერდელი? აღავთა წიგნი მოგეხსენებათ, ეს არის მოსახსენებელი საუკუნეების განმავლობაში, ვინც შესაწერს აკეთებდა, ვინც მეფე იყო და ღვაწლი მიუძღოდა ჯვრის მონასტრის აღმშენებლობაში, განახლებაში, ფრესკების მოხატვაში, ზოგადად ფინანსურ დახმარებაში. იქ ბევრი ადამიანების სია შემორჩენილი დაწყებული მე-12 საუკუნიდან, ვიდრე მე-17 საუკუნემდე და აქ აღავთა წიგნში მოიხსენიება ასევე შოთა და ასეთი ჩანაწერი არსებობს. მაგალითად, ახლა მე წავიკითხავ ამას. ამასვე ორშაბათსა აღაპი შოთაისა მე ჭურჭლეთ უხუცესისაი. ეს უკვე პირველი დოკუმენტია, სადაც შოთა არის მეჭურჭლეთ უხუცესი. სხვაგან ჩვენ ეს დოკუმენტი არ გვხვდება. დანარჩენი მხოლოდ ირიბი მინიშნება არსებობს ქართლის ცხოვრებაში, რომ სწორედ ამ საგვარეულოში შოთას მამაზე, შოთას პაპაზე ეს თანამდებობა განისაზღვრებოდა როგორც მხოლოდ ამ ერთი დოკუმენტით. შეიძლება თუ არა დანამდვილებით ვამტკიცოთ, რომ შოთა არის. რა თქმა უნდა, ეს ჩანაწერიც არის ზუსტად იმ დროისა, როდესაც ფრესკა გამოისახა 1245 წელი რომ ვთქვა. სხვა მეჭურჭლეთ უხუცესი არ შეიძლებოდა ყოფილიყო იმ დროს. შოთა ერისთავთა საგვარეულოში იმ დროს არ არსებობდა გარდა შოთა რუსთაველისა. ანუ შეუმცდარი დოკუმენტია ფაქტობრივად. ჩვენ ახლა მივყვებით პაულე ინგოროყვას გენერალურ ხაზს. პაულე ინგოროყვა რითია გამორჩეული? ის აღემატება ყველა ისტორიკოს დამეჯერეთ. რა ლაპარაკის ხებზე აღარ არის, არ დავასახელებ. ორი ადამიანი დგას ერთმანეთთან თანატოლად. ჩემთვის ეს პირადად ჩემი მოსაზრებაა. ივანე ჯავახიშვილი ფუძემდებელი ჩვენი უმაღლესი განათლებისა, როგორც ასეთის ბევრი სამეცნიერო მიმართულებისა და ყველაფერი რაც კი რაიმე შეიქმნა უმაღლეს განათლებაში, ჩვენ შეიძლება რომ პირველ რიგში შოთას არა და ივანე ჯავახიშვილს მიუმადლოთ. კი ბატონო. მაგრამ მისგან განსხვავებითაც კი პაულე ინგოროყვას აზროვნება იყო მრავალშრიანი. ხო არსებობს ორი განზომილება, 3 განზომილება სივრცე. პაულე ინგოროყვას ჰქონდა უფრო მეტი მრავალგანზომილებიანი. აი ეს შრეები, სადაც ჩოთა წერია, იქ ჟინვალი ვახსენეთ, სადაც მეჭურჭლეთ უხუცესი წერია, ეს სხვადასხვა შრეებია და ამ შემთხვევაში ამის ერთ დიდ სივრცეში გაერთიანება მხოლოდ პაულე ინგოროყვამ შეძლო და იმიტომაც გავიდა ის იმაზე რასაც გავიდა. ანუ გლობალურად ის გლობალური, აბსოლუტურად გლობალური მოაზროვნეა, მრავალგანზომილებიანი მოაზროვნეა და აი ეს აღავთა წიგნში ეს ჩანაწერი ერთ საინტერესო ფაქტს აუღნიშნავ ამ შემთხვევაში. ბევრი ჩვენი ისტორიკოსი, ძალიან ბევრი ამ ფრაზას, ამ ტექსტს ყველგან თავის ნაშრომში მოიხსენიებს, რომ ამასვე ორშაბათსა, მაგრამ არც ერთმა ამ ორშაბათს ხო. მაგრამ არც ერთმა არათუ პასუხი არ გასცა, კითხვაც კი არ არის დასმული არსად. არც ჩალონ უსუბიძესთან, არც კორნელი კეკელიძესთან, ვინც სასულიერო საკითხებს მიმოიხილავდა დაკავშირებულს შოთა რუსთაველთან, არც სხვებს ათეულობით მეცნიერებს კითხვა არ დაუსვია, რატომ ამ ორშაბათს, რა ორშაბათი იყო ეს ესეთი. მაგალითად, მოსახსენებელი რას ნიშნავს? თამარი გარდაიცვალა იანვრის თვეში, ახალი სტილი 31-ია, მაგრამ შეიძლება შემეშალოს და მოსახსენებელი თამარ მეფისა ჯვრის მონასტერში ყოველ წელს გარდაცვალების დღეს იკითხებოდა, მაგრამ ეს იყო დღე 31 იანვარი. ასეა ყველა ჩვენს მეფეზე, რომელიც იქ მოიხსენიებოდა ერისთავებზე, კონკრეტული დღე არის დადგენილი გარდაცვალების დღეებია. რამოდენიმეა მხოლოდ მოძრავი კალენდარით, აი აღდგომასთან მიბმული რომელიცაა და ეს
ეს ორშაბათი, რომელსაც ახსენებენ შოთა, ეს ორშაბათი როგორც არის შოთა რუსთაველის მოხსენების დღე, ეს მოძრავი კალენდარითაა. ამას მე აღდგომასები მის. აღდგომაზეა მიბმული სულთმოფენობიდან მეორე დღეა, მაგრამ რატომ შეარჩია შოთა რუსთაველმა მაინც და მაინც ეს მოძრავი კალენდარი? ანუ დაბადების დღე არა, არც გარდაცვალების დღე არა, მოკლედ არაფერი ფიქსირებული თარიღი არა. ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით, ან დღეს, ან შემდეგ გადაცემებში, როგორც გვექნება იმის დამიხედვით. აი ეს არის მოცემულობა მეჭვიტო უხუცესობისა დოკუმენტი, რომელიც ამას ადასტურებს. ეხლა თქვენ უნდა მითხრათ, რა ხელობა ეს მე რუსთველი ხელობითა, რა არის ეს რუსთველის სახელო და სად მდებარეობს ეს რუსთავი დოკუმენტურად? ხელობა ორნაირად განემარტება ჩვენს მეცნიერებთან. ერთი ეს არის ხელობა როგორც პროფესია, საქმიანობა. მეორე ხელობა ეს ნიშნავს, რომ ეს არის გახელებული, ანუ სიყვარულით ზეაღმატებული. ხო, მაგრამ კონტექსტურად არ გამოდის ესე, რომ ხელობა რუსთველი არის გახელებული მიჯნური, რომელიც რუსთავში დარბის სადღაც ხო. რა თქმა უნდა, ეს საქმიანობა შეიძლება არ იყოს დაკავშირებული მის ამ ფინანსთა მინისტრობასთან. ეს შეიძლება იყოს მისი როგორც პოეტის პროფესიის აღნიშნული, ეს მისი ხელობა, შეიძლება იყოს როგორც ერისთავის აღნიშნული, ერისთავია თან ეს დიდი საგვარეულოს წარმომადგენელია და ასეთი განმარტებები შეიძლება რომ მივცეთ. მაგრამ პოეზიის მიბმა რუსთველობასთან ეს როგორ აკავშირებს თუ ვინმე აკავშირებს არა, პოეზია რუსთველობასთან არ არის მიბმული, თვითონ რუსთველი, თვითონ ეს ძალიან საინტერესო მომენტი რა არის, რუსთველები იყვნენ ეპისკოპოსები. და რუსთველებს მოიხსენიებდნენ არა როგორც საერო პირებს, არამედ როგორც მხოლოდ სასულიერო პირებს. და ყველა ავტორი, ყველა მეცნიერი ეკამათებოდა პავლე ინგოროყვას და კიდევ სხვებსაც, ვინც ფიქრობდა რომ საერო პირი იყო, ხა ჩაცმულობით თქვენ აი ფრესკაზე გამოსახულ ჩაცმულობაზე წინა მაპატეთ გაყვეთილზე თქო კიდევ წინა გადაცემაში ჩვენ ნახეთ რომ თქვენ ბრძანეთ რომ ეს არის ზუსტად საერო პირების შესამოსელი. შესაბამისად ვერ ვივარაუდებთ რომ მოხუცებულობაშიც კი ის იყო რუსთველი ეპისკოპოსი. რუსთველი ეპისკოპოსი არ იყო. მიუხედავად იმისა რომ რუსთველობა თქვა ეფრემ მეორე კათოლიკოს პატრიარქი ასე თვლიდა რომ ის ეპისკოპოსი იყო. მაგრამ დოკუმენტებით მისი სასულიერო პირობა არ დასტურდება. ჩაცმულობითაც და მისი ქართლის ცხოვრების ისტორიიდანაც, სადაც ცოტა მოიხსენიება 7 ჯერ. ჟამთა აღმწერელთან 4 ჯერ და ჩვენ ნახავთ ეს რამხელა სახელმწიფო მოღვაწეა, ჩვენ ამასაც მივახლოვდებით დღეს თუ არა, შემდეგ კვირაში ყოველ შემთხვევაში. ბატონ დავით, ეხლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ძალიან მალე დასრულდება რეკლამა, დაგველოდეთ, მადლობთ, მოგწერეთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ თქვენი კითხვები არის ძალიან საინტერესო ჩვენთვის. მადლობთ. რეალური აქცენტები ია დანელიასთან ერთად. რადიო ჯორჯიან ტაიმსის სარეკლამო სამსახური 293-44-05. ავერსში გულების აქციას საკვები დანამატებით შეუერთდა. დააგროვე გულები და მიიღე 20-დან 50%-მდე ფასდაკლება კოსმეტიკისა და ჰიგიენის, ბავშვთა მოვლის, კვების, საფენების რჩეულ ბრენდებსა და ახლა უკვე საინ ფარმას და ნატურმილის საკვებ დანამატებზე. დეველოპერული კომპანია ნიუ გრუპი გთავაზობთ ბინელს და კომერციულ ფართებს ქალაქის სხვადასხვა უბანში, როგორც მიმდინარე, ისე დასრულებულ პროექტებში. საბურთალოზე, ვაზის უბანში და დიღომში, ყველა ბინა ბარდება თეთრი კარკასის მდგომარეობით. ჩვენთან არის 0%-იანი შიდა განვადება, 10%-იანი პირველადი შენატანი მიმდინარე პროექტებზე და თქვენზე მორგებული გადახდის პირობები ჩვენს პარტნიორ ბანკებთან. არ გადადო ხვალისთვის და ვიკავშირდით დღესვე ნომერზე 599-47-59-59. ასევე გადმოდით ჩვენ საიტზე www.newgroup.g და დაათვალიერე ყველა ბინა მარტივად. ჩვენი გაყიდვების ოფისი მდებარეობს ქალთარაძის ქუჩა ნომერი 60. ჩვენ ვაშერებთ მომავალს. რადიო ჯორჯიან ტაიმსის სარეკლამო სამსახური 293-44-05. რეალური აქცენტები ია დანელიასთან ერთად. დაგიბრუნდით, ბატონ დავით, ვაგრძელებთ იმასთან დაკავშირებით ლაპარაკს, სად არის რუსთავი და რას ნიშნავს მოკლედ რუსთველობა. რუსთავის ორი მთავარი დასახლების ორი მთავარი ვერსია არსებობს. ერთი არის სოფელი მესხეთში, რუსთავი და მეორე ეს არის რუსთავი, რომელიც არის თბილისთან ახლოს. არის ასეთი სტროფიც წერ ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისად ამისა. თვითონ რუსთავი, სოფელი რუსთავი მესხეთში ეს იყო
მხოლოდ მე-16 საუკუნეში იყო ნახსენები როგორც დასახლებული პუნქტი. თამარის ეპოქაში არის მანამდე რუსთავი არ მოიხსენიება. არადა რუსთველობა ეს ციხე-ქალაქის ფლობას ნიშნავს. ის ციხე-ქალაქი არ იყო. როგორც ჯაყელი იყო ჯაყელი იყო ჯაყიდან ციხე-ქალაქიდან, თორელი იყო თორიდან ციხე-ქალაქიდან და ასე შემდეგ ორბეთიდან იყო ორბელები და ორბელიანები. ეს უნდა ყოფილიყო აი ამ ჩასმულობის ადამიანისა და ამ თანამდებობის ადამიანისა იქ ციხე-ქალაქად უნდა ყოფილიყო მოხსენებული. თვითონ რუსთევი ეს დასახლებული პუნქტი არის იმ ტერიტორიაზე, რომელშიც ერისთავებს ერქვათ ღობიეთი იყო ასეთი ციხე-ქალაქი, ეს მესხეთში ახალ ასპინძასთან ახლო იყო ასპინძა რომ წარმოვიდგინოთ ყვიბისამდეარი ტერიტორია და თუ კი უნდა ყოფილიყო იქიდან შოთა რუსთაველი, მაშინ ეს რუსთაველი არა ღობიერი უნდა ყოფილიყო მაშინ. და აქ ჩვენ არ უნდა დავაკნინოთ თვითონ მესხების გენეტიკა შოთა რუსთაველი წარმოშობით მესხი იყო. ის იყო ბაგრატიონთა გვარის წარმომადგენელი. ბაგრატიონები მესხები არიან. ეს მესხობა უზარმაზარი მოვლენაა ცივილიზაციის ისტორიაში. ჩვენ ამაზე შეგვიძლია ცალკე გადაცემას გავაკეთოთ, რას ნიშნავს მესხი. და ასე შემდეგ, ახლა რო არ გადავიდეთ სხვა თემებზე, მაგრამ ყველანაირი დოკუმენტი მიუთითებს, რომ ფინანსთა ministri ამ ჩაცმულობით რომელიც ფრესკაზია გამოხატული, ის შეიძლება მხოლოდ ყოფილიყო მეფის საგვარეულოდანაც, რომლებიც ფლობდნენ ჰერეთს, ჩვენ ეს წინა გადაცემაში მოვყევით და ეს რუსთავი სწორედ ამ ჰერეთის ერისთავებმა შეიერთეს, მოითხოვეს თამარ მეფისგან, რომ ჩვენ შემოგვიერთე რუსთავიო. შოთა მაშინ ახალგაზრდა კაცია, 25 წლის არის, ჯერ ჟინვალში ინიშნება, ჟინვალის გამგებლად, შემდეგ პაპამისი რო გარდაიცვალა უკვე რუსთავის ახალი მფლობელი ასათი, შემდეგ ის უკვე რუსთავში გადმოდის და 1196-ში შევასავარაუდოთ და ამ მომენტში ხდება ის უკვე რუსთველი. ანუ წერ ვინმე მესხი მელექსე დანამდვილებით ნიშნავს მის მესხობას, წყალი არ გაუამას? არა, ამ ადამიანზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ შემდეგ, ვინც ეს დაწერა. მე ვიღაცა მესხი მელექსეო, აი ამ სტროფს ვამატებ ვეფხისტყაოსანშიო, რუსთველისა და ამისა მრავალნაირად განიმარტება. აი აქ ამ განმარტებაში პავლე ინგოროყო ამბობს, რომ შოთა რუსთაველის დამატებადო რუსთველისა და ამისა ამას ნიშნავსო, მაგრამ მასზე კარგად ეს განმარტა კორნელი კეკელიძემ, მან მოიყვანა ასეთი სტროფია, მე ახლა შევეცდები ეს წავიკითხო, მაგალითად ასერს კორნელი კეკელიძე, რომ ხმობს ღმერთს ხალისად, ამერს ხალისად, ხმად კბილ მხმობარედ იადონისად. ეს შავთელი ამბობს აბდულ მესიაში და აი მერც ხალისად, იადონისად, მე ტკბილად გამოვცემ ხმას, როგორც იადონიო. იადონის მსგავსადო. ამიტომ ეს ვიღაცა მესხი მელექსე რუსთველის მსგავსად, რუსთველისაებრ ამატებს ამბობს ლექს ვეფხისტყაოსანში. თვითონ ის კაცი თავის თავზე ამბობს, რომ მე შოთა რუსთაველი არა ვარ, მე ვარ ვინმე მესხი მელექსე, რომელიც მსგავსად რუსთაველისა. მის გაგრძელება, დამატებად, სხვადასხვა ვერსიებით, ამას ვწერ ამ სტროფსო და ვამატებ ამაშიო. თვითონ ეს სტროფი გვეუბნება, რომ ეს კაცი მესხი არ არის. უშუალოდ იმ საუკუნისაა. თვითონ წარმოშობით მესხები არიან ბაგრატიონები, მაგრამ ლაზებიც და მესხებიც ცოტა სხვანაირი ისტორია დავანებოდა ხათავი. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს სტროფი პირიქით გვეუბნება, რომ მე არ ვარ მესხიო, შოთა რუსთაველი არ არის მესხი ამ შემთხვევაში. აი ეს არის პასუხი აი ამ ჩვენ შოთა რუსთაველის მეჭურჭლეთ უხუცესობაზე ვლაპარაკობდით დანამდვილებით, ხო? და აი ვინ იყვნენ მეჭურჭლეთ უხუცესები მანამდე? იყო ეს ჩვენი ბატონი რუსთველი და უზარმაზარი ნიჭის ადამიანი პირველი მეჭურჭლეთ უხუცესი თუ ეს არის მათი აი საგვარეულო თანამდებობა? საქართველოს სამთავრობო სტრუქტურა ჩამოყალიბდა დავით აღმაშენებლის მეფობის ბოლო პერიოდში. როდესაც მან უკვე გააერთიანა საქართველო, იქ უკვე სავაზიროები იქმნება და ინიშნებიან 4 მთავარი მინისტრი, მწიგნობართ უხუცესი და შემდეგ კიდევ 3 მთავარი. ამის პასალარზე ლაპარაკი და მოკლედ ახლა ვილაპარაკოთ მათ შორის მეჭურჭლეთ უხუცესიც, ესეც წამყვანი თანამდებობაა მაშინ იმდროინდელ სავაზიროში. პირველი მეჭურჭლეთ უხუცესი იყო არიშიანი. არიში რას ნიშნავს? აი ჩვენ მაგალითად აფხაზეთის მთავარ ქალაქს დღეს უწოდებთ სოხუმს, მაგრამ ყველამ იცით რომ მას ჰქვია ცხუმი ისტორიულად. რატომ ეცახეთ დღევანდელი ქართველები მას სოხუმს რა, ცხუმს ვერ გამოუთქვათ თუ რა? იმიტომ რომ შავბნელ საუკუნეებში, როცა ჩვენ დაგვშალეს უცხოელებმა და ჩვენმა შიდა ძალებმაც
თურქების მიერ აფხაზეთის დაკავების შემდეგ მათ ვერ გამოთქვეს ცხუმი. ამიტომ ის გახდა მათთვის სუხუმ, ასეთი სახელწოდებისა. შემდეგ გავიდა რამოდენიმე საუკუნე ეს ტერიტორია დაუბრუნდა საქართველოს რუსეთის იმპერიის ჩართვით და კიდევ სხვა მიზეზების გამო და ჩვენ არ დავაბრუნეთ სახელი ცხუმი და მას ისევ სუხუმი აღარ, მაგრამ სოხუმი ვუწოდეთ. თუმცა ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი მიტროპოლიტი რა თქმა უნდა აქ დარჩა, კიდე კაი რომ დარჩა მას. ასეთივე ბედი ეწია რუსთავსაც. დაწყებული ვახტანგ გორგასლის დროიდან და მანამდეც მას ერქვა რუისთავი. აი რუის თავიდან ეს რუს სათავეს ნიშნავს. მდინარე წარმოვიდგინეთ. რუის თავიდან ჩვენ მოკლე ი შევკვეცეთ დაგვრჩა რუსთავი. მაგრამ არაბობის 300-400 წლიანი ბატონობის პირობებში მაგათთვის და სხვა მეზობელი მოსახლეობისთვისაც არაქართველებისთვის რთული იყო გამოთქმა რუისთავის. ამიტომ ეს შეიძლება ასე წარმოვიდგინოთ. რუისთავი გადავიდა რისთავი, რიშთავი, შემდეგ თავი მოშორდა და გამოვიდა რიშა. რიშა ერქვა მას საუკუნეების მანძილზე და ის ქართველი ერისთავი რომელიც ფლობდა იმ ტერიტორიებს უკვე მოიხსენება როგორც არიშიანი, ანუ საარიშიანო. ეს საარიშიანო, ამიტომ რომ რიშა როგორც სოხუმი, ასე დამკვიდრდა იმ პერიოდში. უფრო მეტიც სომხურ თარგმანში ქართლის ცხოვრების, რომელიც მე-18 საუკუნეშია გადაწერილი და დაწერილი სომხურ ენაზე, რომელიც თარგმნა თუ არ ვცდები აბულაძემ 50-იან წლებში მან აღმოაჩინა და გადმოთარგმნა ეს ქართულად, იქ სომხები ამ ადგილს მოიხსენიებენ აი ზუსტად რუსთავ ქალაქს მოიხსენიებენ როგორც რიშა. ეს ასე ჰქვია მას. ამ არიშას და რიშას გამო ომია კიდევ დაწყებული ნიკო ბერძენიშვილიდან და კიდე ჩვენ დიდი მეცნიერებიდან სულ ყველა ეომება ბოლო-ბოლო პავლე ინგოროყას, მაგრამ ახლა ამას თავი დავანებოთ, ამის დროს დადგება რომ ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე. და აი ეს არიშიანი პირველი მეჭვიდათ ხუცესი შემდეგ გადასცემს თავის საგვარეულოს. შემდეგ ეს გადადის ვარდანიზეების საგვარეულოში, რომელიც რუსთავს ფლობენ. ეს ასე ხდება, რუსთავის ფლობელი უკავშირდებოდა მე-12 საუკუნეში რუსთავს უკავშირდებოდა ფინანსთა მინისტრობა. შემდეგ ყუთლუ არსლანი, ცნობილი ეს პირველი პარლამენტი, სოფლიოში მეგონი პირველი პარლამენტია, ლაპარაკობ ახლა ფეოდალურ ეპოქაზე, რომელიც თამარის გამეფების სასაწყის წლებში არსებობდა. ყუთლუ არსლანიც ხდება, ოღონდ ყუთლუ არსლანი კორიდეთიდან წამოსული ჯაყელია. ჯაყელები არსებობენ ციხისჯვარელები და კორიდელები. ეს ყუთლუ არსლანი იყო კორიდელი ჯაყელი. ანუ ჯაყელი შემოერია, ცოტა ხანი იყო რამდენიმე წელი. შემდეგ ვარდანიზეებმა წაიღეს. შემდეგ თბილისის ამირამ აბულასანმა, ჩვენ რო ვთქვით, ლურჯი მონასტრის მაშენებელმა გიორგი რუსის ჩამომყვანმა, გიორგი რუსთან ერთად რევოლუციის მომწყობმა, მაშინდელ თამარის და დავით ოსმანის წინააღმდეგ აბულასანიც რუსთავს რომ შეუერთებენ ის ფინანსთა მინისტრი ხდება და შემდეგ ამაჯანყების შემდეგ აბულასანს რომ წაართმევენ თბილისის ამირობასაც და რუსთავის საერისთავოსაც ერთი წელი განაწილებულია ჭიაბერთან, ჟინვალი და გაგელთან ხარგძელთან ეს თვითონ რუსთავი ერთი წლის შემდეგ თამარი გადაწყვეტავს რომ გვინაიდან რუსთავის პაპა ასათი და რუსთავის მამა გრიგოლი მედამიდგნენ მხარშიო, მათ უბრუნებს უკვე ერისთავობას და ასევე შეუერთებს რუსთავის საერისთავოსაც. ჩვენ ეს სურათები წინა გადაცემაში ვნახეთ. ასე რომ მე ახლა ჩამოვთვალე ის გვარები რომლებიც ფლობდნენ და მე ვთხოვ ჩვენს პროდიუსერს რომ მეორე სლაიდიც დადოს, იმიტომ რომ შოთას დინასტიაც დავინახოთ, თვითონ შოთას დინასტია და გავადიდოთ თუ იყვნენ მეჭურჭლეთ ხუცესები. ხო, ამათგან ვინ იყვნენ? რა საგვარეულოს ეკუთვნოდა ბატონი შოთა და მე მინდა რომ ძალიან მოკლედ სადამ დაიწყებდეთ ამის განხილვას, წაგიკითხოთ ჩვენი მაყურებლის გვანცა გს მცირე რეპლიკა ბატონი დავით გალეგაშვილი აღმოჩენაა ჩემთვის იმდენად საინტერესო და ღრმად ხსნის ყველაფერს, გასაოცარია, მადლობაო და გიერთებით ქალბატონო გვანცა. დიახ, თუ შეიძლება გვაჩვენეთ სლაიდი დაგვიბრუნეთ, მადლობთ. ეს არის დინასტია შოთა რუსთაველის წინაპრებისა და თვითონ შოთა რუსთაველი ბოლოში მარცხნივ შოთა მესამედ, პირველი მეორე მესამე ამ შემთხვევაში პავლე ინგოროყას მითითებულია რომ არავერიოს რომელ შოთაზეა ლაპარაკი. სულ თავში ეს საგვარეულო იწყება გრიგოლ ეგრეთ წოდებული პირველისაგან, რომელიც იყო
წანართა, ანუ აღმოსავლეთ ჰერეთის მეფეც კი იყო და დავით აღმაშენებელმა როდესაც შეიერთა მისი შვილები არიან 1117 წელს შემოერთებულები, ანუ როგორც მეფე ასათ პირველი და მისი ძმა შოთა პირველი რომელიც იყო, დავითს ისინი თავისინებით შემოუერთდებიან. როგორ ხდებოდა გაერთიანება? დავითი იპყრობდა ახსართან მესამის კახეთის მეფის დამორჩილებაში აღრიშიანები დაუდგნენ დავით აღმაშენებელს გვერდით და ეს ახსართანი ჭკუასუსტი მეფე ყოფილა კახეთისა, ისე ძალით შემოიერთეს. ამის დამსახურების გამო მათ პირველად მიენიჭა მეჭუტეთ უხუცესობა დავითის სავაზიროში. შემდეგ ასათ პირველი თვითონ გადაწყვეტავს, რომ ჩვენო მეფობა აღარ გვინდაო, ვიქნებით ერისთავები და თავისინებით ის უკვე საქართველოს ერთ-ერთი ბოლო აგურია საქართველოს გაერთიანებისა. და შემდეგ ეს საგვარეულო რომ მოყვება, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს სია კიდევ გადიდებულად თუ შეიძლება გაგვიდიდეთ სლაიდი. შემდეგ მოდის იქ გრიგოლ მეორე, შემდეგ მოდის ასათ მეორე, რომელიც არის შოთა რუსთაველის პაპა და ასათ მეორის გვერდით იქ არის შოთა მეორე წერია, ართა ვაჩია. ეს პირველი ვარიანტია, თვითონ პავლე ინგოროყასთან მეორე უწერია ასათ ვაჩე შეიძლება ყოფილიყო, ანუ ასათი მეორდებოდა. ასათი ბაგრატიონებს გვერდიდან წამოსული ადამიანია, რომელსაც მეორე საუკუნეში ხორნაბუჯი დაიპყრო ბაგრატიონმა წამოსულმა. და ეს ბაგრატიონებიდან შემოსული სახელი როგორც შოთა აშოტიდან მომდინარე არის. ბაგრატიონების სახელებია, სხვაგან ეს არ გვხვდება, ასათი და არც შოთა. და სწორედ შოთა მეორე მართა ძემ მხარი დაუჭერა დემნას და ორბელიანებს გიორგი მესამეს წინააღმდეგ აჯანყებაში. რატომ დაუჭირა მხარი? იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ესენი ბაგრატიონები არიან, ისინი კი არ გაიყურსნენ და მოდი დემნა დამარცხდეს და მე ჩვენი პრეტენზია დავაყენოთ, თუ კაცები ხო ჩვენ ვართო, იმასო გიორგი მესამე შვილი არ ყავსო, კაციო, მხოლოდ ხალი გაუშვა. არა, ამათმა აი მაშინდელი ფეოდალური ლეგიტიმაცია არ დაარღვევეს და დემნას მხარეს დადგნენ და აი ის შოთა მეორე მაშინ დაისაჯა ის ასათ მეორე შოთას პაპაც მაშინ ჩამოამცრეს ერისთავებიდან ლეგიტიმური უფლის. დემნა იყო ლეგიტიმური. არა გიორგი მესამე ჩვენში რო ვთქვათ. რა თქმა უნდა. ეს ახლა კიდე ცალკე თემა, ახლა ამას არ შევეხები. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა მივყვებით შოთას წინაპრების დინასტიის თანმიმდევრობას. ზუსტად რა საგვარეულოს ეკუთვნოდა შოთა? ყველაზე დიდი შანსია, რომ ეს არის ბაგრატიონთა გვერდითი შტო, რომელიც 300 წელს წინ წამოვიდა ტაუკლარჯეთიდან და დაიკავა ჯერ ხორნაბუჯი და შემდეგ უკვე გიში ეს არის დღევანდელ საინგილოს წოდებულ ჰერეთში. ჩვენ საინგილოს ვესახით ეს როგორც არის ესე არის ახლა ხალხმა რომ გაიგოს რაზე ვსაუბრობთ. ჩვენ კიდევ უნდა ვთქვათ რომ ვინაიდან ჰერეთს მეფე ყავდა, აი გრიგოლ პირველი და ასათ პირველი, ისინი წანართა მეფეები არიან და ჩვენ ცნობილი ჩანაწერი ქართლის ცხოვრებაში აი რომ წერია ვის ნაჭარბაგებს მეფენი 12-ნი პურად ჩაესხნეს, ესე იგი დიდი შეკრება დავითი უკვე 12 ადამიანი მიიწეს 12 მეფეა მოწვეული, 2 ოვსა მეფე არის, ტრაპიზონი არის, შირვანშაჰი არის, მაგრამ იქ ამ 12-ში 7 მეფე არსებობს, რომლებიც საქართველოს ძველ სამეფოების წარმოადგენენ. მათ შორის არის რა თქმა უნდა ეს ჩვენი წანარეთის მეფეც, ანუ ამ შემთხვევაში შოთას პაპის პაპაზეა ლაპარაკი. იქ არის რა თქმა უნდა ალვანთა მეფე, კახთა მეფეა, სამი სამეფოს წარმოადგენელი ტაოელები არიან და აი ეს 7 მეფენი, ამას მნიშვნელობა გააჩნია ჩვენ გადაცემის უკვე მიწურულს ამაზეც მოვყვებით, რა მნიშვნელობა გააჩნია საქართველოს უშუალოდ საქართველოს სამეფოები 7 სამეფოთაა გაერთიანებული. ამიტომ ის მოიხსენიება გაწესებული არის როგორც 7 სამეფოთ დადგენილი სახელმწიფო. და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს შოთას წინაპარი გრიგოლი და ასევე გრიგოლის შვილი, გრიგოლ პირველის შვილი, ისინი ჯერ იყვნენ მეფეები, ოღონდ უკვე ასათ პირველი მეფობას როგორც ასეთ წოდებას თმობს და საქართველოს ერთიანობაში შემოდის როგორც ერისთავი. ბატონ დავით კიდევ ერთ რეპლიკას წაგიკითხავთ, ეს არის MSDKČ რაღაცა მოკლედ ლინკით ადამიანი, რომელსაც დიდ პატივს ვცემ ახლა პირადად, იმიტომ რომ თქვენ გაქებთ და ასეთი პიროვნებები ჟანგბადივით არის დღევანდელი ქართული საზოგადოების პირობებში და როგორც ჩვენი გადაცემის რეიტინგიდან ცხადი გახდა და ხდება, რომ რახან ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ამ ჩვენ გადაცემას, ესე იგი თავისი ისტორიით ქართული ხალხი ძალიან არის დაინტერესებული. მით უმეტეს აი ამ ბურუსით მოცული ისტორიით შოთა რუსთაველის შესახებ, რომელზეც არ წყდება დებატები დაწყებული მე-12 საუკუნიდან დამთავრებული 21 საუკუნის დასაწყისით, ხო და ძალიან სასიამოვნოა აი ძალიან ნამდვილად. აი ეს ამბავი. ბატონ დავით, ჩვენ გადაცემამდე დაგვრჩა სულ რაღაც 3 წუთი.
რას გვეტყვით ბოლოს გადაცემის და დავაანონსოთ ბარებ შემდეგი გადაცემის თემაც. მოდით მოკლედ მოვყვები დიახ. ბოლოს და ბოლოს ამ ადამიანს და მის ბიოგრაფიას რა კავშირი შეიძლება ქონდეს თვითონ ვეფხისტყაოსანთან. დიახ. ვეფხისტყაოსნის მთავარი სიუჟეტის კვანძი ასეთია. ნესტან დარეჯანის მამა ფარსადანი ინდოეთის 6 სამეფოს ფლობელია. და მეშვიდე სამეფოსი არის სარიდან. მეშვიდე სამეფოსი არის სარიდანი. რომელსაც მოსწყინდა მეფობა და თავისი გვირგვინი ნებით დათმო ინდოეთის 7 სახელმწიფოს ამირ ბარია და აქ ესეთი მომენტიც არის რომ შემგვარი ამირ ბარი არავის ყავს. ხო, აქ ესეთი მომენტიც არის რომ არიელის მამა სარიდანი შეუერთდება და იქ ასეთი ჩანაწერით არსებობს რომ მას აღარ აქვს კეისარობაო ის ამირბარად დარჩა მარტო. ესე იგი მეფობა ჩამოერთვაო ისევე როგორც შოთა საგვარეულოს და თუმცა მისსავე ტახტზე დაჯდა. ხო, მე შოთა ხუთეზე დამოვიწყდა მეთქვა რომ აი რომ შემოუერთდება 100-ად მეორე გამოითხოვს სასთაულით, ანუ მინისტრობითაც და აი აბულასანს რა მინისტრობაც ეკავა, ის მინისტრობა, ანუ ფინანსთა მინისტრობა შოთას პაპას შეხვდა. ეს ხდება 1191-12 წლებში. ანუ ვეფხისტყაოსნის სიუჟეტი პრინციპში ხამ სიუჟეტთან გამოვდივარ. შემდეგ გრიგოლი შოთას მამა ხდება ფინანსთა მინისტრი 1204 წლამდეა ეს ყველაფერი. მაგრამ შემდეგ ეს თვითონ შოთა აღარ აგრძელებს ამ თანამდებობას. აქ ჩვენ ყავს შალვა თორელი, ყვარე, ციხის ჯვარელი და შემდეგ უკვე მოხუცებულობაში შოთა რომ მინისტრი ხდება გამოტოვებს მოკლედ სამ საგვარეულოს და მაშინ გახდება ფინანსთა მინისტრი და არა მამამისის გაგრძელების შემდეგ. ახლა რა ხდება? არ უჩნდება ფარსადანს შვილი. ამიტომ ასეთი სტროფი არსებობს რომ სარიდანის შვილი რომელიც ჩემივე გვარის არისო შვილად მეფემ ბრძანა შვილად გავზრდი თვით ჩემივე გვარი არსაო ანუ როგორც ბაგრატიონზე ვლაპარაკობთ ასევე ფარსადანის საგვარეულო ამბობს რომ სარიდანი ჩემი საგვარეულო არისო და მაგას ჩემთან შვილად წამოვიყვანო იმიტომ რომ ანუ ხავ შვილიო და ვიღაცა ხო უნდა იყოს მეფეს მომავალშიო რა და 5 წლიდან ტარიელი მიდის სასახლეში და იზრდება როგორც უფლისწული მთლიანი 5 წლამდეც კი და მეფემან და დედოფალმა მიმიყვანა შვილად მათად მაგრამ შემდეგ 5 წლის შემდეგ გაჩნდება ნესტან დარეჯანი მე 5 წლისა ვიყავ დაორსულდა დედოფალი ხო კი ბატონო 5 წლის განსხვავება შოთა რუსთაველსა 1166 წელს რომ დაიბადა და თამარ მეფეს შორისაც აქაც განმეორება გვაქვს თამარი დაიბადა 1171-12-ში მაგრამ 5 წლიანი სხვაობა არის როგორც ტარიელსა და ნესტან დარეჯანის შორის შემდეგ გადის 7 წელიწადი და ეს ვეფხისტყაოსანს ყვები ახლა. მაგრამ პარალელურად იგივე გრძელდება საქართველოშიც. და არ უჩნდება ბიჭი მაინც არც ფარსადანს, არც გიორგი მესამეს. ამიტომ ფარსადანი გადაწყვიტავს. მას ქალსა ნესტან დარეჯანი იყო სახელად ხმობილი, 7 წლისა შეიქმნა ქალი წყნარი და ცნობილი. მეფე ხაქალსა ვით ხედვიდა ანუ ფარსადანი მეფობისა ქმნისა წთომსაო დაინახა რომ 7 წლის გოგონაა მაგრამ მას მეფობა შეეძლებაო და ამ მომენტში მამასავე ხელთა მიმცეს ამბობს თვითონ ტარიელი რომ როცა გადაწყდა რომ გახდება სრულუფლებიანი ნესტან დარეჯანი უკვე მეფეს თუ გადაწყდება რომ გახდეს მაშინ მე უკვე მამას დამამთან დამამბრუნესო. რა თქმა უნდა ეს ფაქტი არა ვეფხისტყაოსანიდან რომ იგივე მოხდა მაინც და მაინც შოთას შემთხვევაში რომ ბავშვი წაიყვანა შემდეგ თამარი დაიბადა შემდეგ მამას დაუბრუნეს ეს ამას არ ნიშნავს მაგრამ ეს პოეზია ეს ხო არა ისტორიული ქრონიკა რა ამიტომ ჩვენ მაინც გამოძახილს პოემაში ვპოულობთ იმ რეალობასთან რომელიც იყო საქართველოში. თუმცა ტარიელს ბოლომდე არის შორებს მეფე ფარსადანი. ის უკვე სხვა ამბავია მომავალში და თქვა დღეს ვეღარ მოვასწრებ მაგას შემდეგ მოვყვებით. დიახ, დილასაც არ უნდა, დილას თელი დღე ვიყავიო ფარსადანთან და ღამეც არ უნდა და ჩემი გაშვებას ხო, უყვარდა მასთან ურთიერთობა. შემდეგ აი 1178-ში რო გადაწყვიტავს გიორგი მესამე რომ თამარი გახდება მისი თანამეფე და მოკლედ თადემნა რო აუჯანყდება ეს პერიოდებია. ეს ვეფხისტყაოსნის ეს პასაჟი გავიარე ჩვენ ახლა უკვე რომ მე მამასთან დამაბრუნესო. ახლა მოდი გადავხდეთ ერთი დამიჯი წინ. ვეღარ ვასწრებთ. ბატონო დავით უკვე ერთს მაინც ვიტყვი. უკვე ტარიელია, უკვე მოკლავს ამ მოწვეულ შავს მოკლავს და ხდება ფარსადანს დაეუნება. იცით ინდოთა სამეფო რაზომი სრასაჯდომია
ამოწყდა მათი ყველა იმამული თქვენ და ქჩომიაო ტარიელი ეუნება ფარსადანს ნესტანდარჯენს მამას ერთი მე ვარ მემკვიდრე წინაშე თქვენ სამდგომია სამართლად ტახტი უჩემოდა არუსად მსახდომიაო ტახტი არ ეკუთვნისო ხარაზმშელებს და ვერ გაცნევ თქვენმა კეთილმან აწეგე არ მართალია ღმერთმან არ მოგცა ყმაშვილი გიზიზე ერთა იქალია ნესტანზე უნება სხვა მეფე დაჯდეს ინდოეთს მე თხას მე ჩემი ხმალიაო აი ეს არის შოთა სამოძახილიც ამას უკვე შემდეგში გავაგრძელებთ ჩვენ დიდი მადლობა აი ჩვენი მაყურებელი გვეუბნება რომ დიდი ინტერესით უსმენს გადაცემას და რა უბედურება რა სწრაფად თავდება თქვენი გადაცემაო და რა უქნათ პატოცემულებო ეს არის ჩვენი ბადა დიდი მადლობა მომავალ ოთხშაბათამდე დაგველოდეთ კარგად ბრძანდებოდეთ